მოგესალმებით. ვიწყებ ჩვენს მორიგ ლექციას. დღეს არის ძალიან საინტერესო თემა, თუმცა საქართველოს ისტორიაში არასაინტერესო თემა არ არსებობს. ყველა თემას თავისებურად საინტერესოა და დარწმუნებული ვარ, რომ დღესაც სხვა ლექციების მსგავსად თქვენთვის ბევრი სიახლე იქნება. და დღეს ჩვენი ლექტორი არის ის ბატონი ვაჟა კიკნაძე, ჩვენი ფესვების პროექტის მთავარი ხელმძღვანელი და ჩვენი დღევანდელი თემა არის დავით აღმაშენებელს. ბატონო ვაჟა, გისმენთ. მოგესალმებით ყველას. შორეულს ახლობელს ძალიან შორეულს, მაგრამ ყველა ჩვენთვის ახლობელი ხართ ძალიან. მართლაც საინტერესო თემა გახლავთ დავით აღმაშენებელი, რომელმაც შექმნა საქართველოს ახალი ისტორია თავისი მოღვაწეობით. ცოტა შესავალით რო დავიწყოთ, დაიწყო 1480 წლიდან დიდი თურქობა. მანამდე იყო ეპიზოდური შემოსლები. ვინ იყვნენ ეს თურქები? ესენი იყვნენ ტომები, ესეთი მომთაბარე ოღუზები, შუა აზიიდან გადმოვიდნენ დასავლეთით და აი აქ დიდი ფართობები დაიკავეს და შექმნეს, ესე იგი, სახელმწიფოები და რამდენიმე სხვადასხვა სახელმწიფო და შემოესივნენ თავიდანვე საქართველოს 1064-65 წელს, 1068 წელს. ამ დროს მეფეა საქართველოსი გიორგი მეორე, დავითის მამა, ბაგრატ მეოთხის შვილი. და ვერ გაუმკლავდა ის, და ვერც გაუმკლავდებოდა, იმიტომ რომ მოდიოდნენ ვითარცა მკალი ეს თურქული ტომები, იმიტომ რომ ვითარცა მკალი, მკალი რა არის, აი კალეა, რომ როშე ესევა, ესე იგი, მას ველებს ამდე ვერაფერს რო ვერ უშვებია. აი ასე მოდიოდნენ თურქები, დედა წულიანანიან, ანუ მთელი ოჯახებით. და აი გიორგიმ გადაწყვიტა, გიორგი მეორემ გადაწყვიტა, რომ ხლებოდა მესამე სულთანს, მათ მესამე არაშახი არიყო, მათი ბრძანებელი მესამე ეს იყო მალიქშახი და მალიქშახს ეახლა და მორჩილება გამოუცხადა და საოცარი ერთი რამე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ დავითის ისტორიკოსი, არ ვიცით ვინ არის, სავალავდო ზოგი ამბობს, რომ ეს არის არსენ ბერი იყალთოელი, იგივე იყალთოელი უნდა იყოს, ის ძალიან შემწყნარებულად ახასიათებს მალიქშახს და ამ დროს გიორგი მეორეს საკმაოდ კაცრად აკრიტიკებს. აქ რა შეასახა, ეს უნდა აღვნიშნოთ, მიუხედავად დიდი სიმპათიისა დავითისა და არსენ იყალთოელის მიმართ, თუ ის არსენია, ვინც გინდა იყოს, ავტორი დავით აღმაშენებლის ისტორიისა, არ შეიძლება ალბათ არ აღვნიშნოთ, რომ ყოველი მატიანე გარკვეული სპეციფიკით და ტენდენციით ხასიათდება. აი დავითის ისტორიკოსი აშკარად გიორგი მეორეს ამცირებს, იმიტომ რომ ის ისეთ რამეებს ამბობს მასზე, აი თქვათ იგივე თქვათ ამბობს იმას, რომ გამოატანა, ესე იგი, მალიქშახთან, როცა წავიდა იმისთვის, წავიდა დასამორჩილებლად და ხარ კი იკისრა და დაემორჩილა, სხვა გზა აღარ იყო და აი ამის შემდეგ მალიქშახმა გამოატანა ჯარი, რომ თითქოს აი იმისთვის, რომ მას მიხმარებოდა და ჰერეთ-კახეთი, რომელიც აი სულ მუდმივად გადგებოდა ხოლმე, როგორც უკიდურეს საზღვართან მდებარე ქართული მიწები, მის ერთ-ერთი ციხის ვეჯინის დასამორჩილებლად გამოატანა ჯარი. მაგრამ ხლა აშკარად აქ ტენდენციურად არის გადმოცემული. რატომ? იმიტომ რომ წერს მე მემატიანე, დავითის მემატიანე, რომ აი წამოვიდა ჯართან ერთად, თურქულ ჯართან ერთად და შემოადგა ვეჯინის ციხეს. და მოვიდა, უკვე იმდენ ხანს იდგნენ, ვერ აიღეს ციხე და წამოვიდა პირველი თოვლი და გაახსენდა გიორგი მეორესო, რომ აჯამეთის დღეშიო
ქუთაისთან და იმერეთში. იქ კარგი ნადირობა იცის პირველი, ესე იგი, თოვლი რომ მოვა, კარგად ჩანს ცხოველების კვალია და მიატოვა ის თურქები და წავიდა სანადიროთ. ახლა ეს არის აშკარა ტენდენციურად, იმიტომ რომ ჯერ ერთი ჭკვიანი მეფე ასე არ მოიქცეოდა და მეორეც, ნუ თქვათ მოიქცა. მემატიანის ხელში არ იყო, თუ არ დაწერდა ის ამას, სხვა არავინ არ გადმოგვცემდა ამ ამბავს და აშკარად ამცირებს ამიტი. მერე რატომ? Და მე ასეთი აზრი მაქვს, ეს მინდა გითხრათ. Რატომ? Იმიტომ რომ ის რომ გამოატანა მალიქ-შაჰმა ჯარი, ის ჯარი მეფის საკონტროლოდ გამოატანა და არა მის დასახმარებლად. ეს აშკარა, სხვა რამეს წერს მართალია დავითის ისტორიკოსი, მაგრამ ის მეფის, ქართველი მეფის, ანუ გიორგი მეორეს უნდა გაეკონტროლებინათ, როგორც ჩანს ამ თურქული ჯარით. ეხლა მეტი საქმე არ ქონდა საქართველოს გაერთიანებაზე იზრუნებდა, ეხლა მალიქ-შაჰი, რომ კარგად გაერთიანდით და იმიტომ გატანდა ამ ჯარსო და გაძლიერდითო და მებრძოლეთ მერე. ახო და რას გვეუბნება მემატიანე, რომ აი სანადიროდ წავიდა და ამ დროს ამ საბაბით, იქ ალბათ თურქებს ესე უთხრა, აი სანადიროდ მივდივარ იმერეთში. Да, асе чамоцილდა ამ თურქებს, რომლებიც მას ფაქტიურად არც ემორჩილებოდნენ. მართალია, მერე მათს აოხრეს ივრის პირეთი, მაგრამ როგორც ჩანს, ვერც ვერაფერს ვერ გააკეთებდა იქ ყოფნით გიორგი მეორე, დავითის мама. ასე რომ თავიდანვე გარკვეულწილად ტენდენციურია დავითის ისტორიკოსი. რატომ? იმიტომ რომ მერე დავითი მოვიდა ისე, ესეც უნდა ითქვას, ახლა მიუხედავად იმისა, რომ დავითი არის უზარმაზარი ფიგურა და მან შექმნა მართლაც ახალი ისტორია საქართველოს, ჩაუყარა საფუძველი. აშკარად ჩანს, რომ გიორგი მეორე აიძულეს, ზოგან არ წერია როგორ წყაროში ვთქვათ, რომ როგორ დაადგა თავს ტახტი, როგორ გადასცა თავის, მერე როცა ცოცხალია ის კიდევ 1112 წლამდე გიორგი მეორე ცოცხალია. ხო და როგორ მოხდა ეს, აი თვითონ გადადგა და რატომ გადადგა? ჩვეულებრივ თუ ძალიან აი ძალიანაც კი რო ყოფილიყო ასე ვთქვათ გამოსული წყობიდან და მოხუცებული, მაინც ფაქტიურად არ ხდებოდა, ძალიან იშვიათად. ან და მაშინ თანამოსაყდრედ ხდებოდა, ან ნუ უნდა გამოეცხადებინა მაშინ საჯაროდ და პირდაპირ გადადეს დავითის, რომ აი დაადგა ღმერთმა ისა, რა ქვია, გვირგვინი და ამგვარად ეს არისო მთლად ლეგიტიმური, მაგრამ ქართული ინტერესებისთვის და საქართველოს ინტერესებისთვის რა თქმა უნდა უკეთესი იყო, მაგრამ აი ის რო გაამართლოს, აი ნახეთ როგორ მივდივართ დავითის გამეფებამდე, ამბობს რომ ნუ ჯერ ერთი აი ესე დაადგა სავზე გვირგვინი, მერე ამბობს მემატიანე დავითის და მერე ამბობს რომ საშინელი მიწიზურები დაიწყო 98 წელს, ვიდრე დავითი 1098 წელს და ეს მიწიზურებიც იმიტომ დაიწყო, რომ ესე იგი ღმერთი აჩვენებდა რომ არ არის კარგი მდგომარეობა საქართველოსში და ნორმალური მეფე და საჭიროა შეცვლა. ისეთი კონტექსტით გვეუბნება მემატიანე და მართლაც მერე 1099 წელს გიორგი გადადგა. Ну, მის პოლიტიკაზე დავითის ისტორიკოსი ყველგან ამბობს, რომ ძალიან რბილი იყო და მტერსო დაამარცხებდა, არ სჯიდა. Და პირიქით სულ შენდობას ბრძანებდა მათი, მაგრამ ну არ ვიცით ახლა ჩვენ მართლაც ასეთი იყო ალბათ, მაგრამ ზოგჯერ დიპლომატია უფრო საჭიროა და შენდობა ვიდრე მარტო ბრძოლა. Ну ასე იყო თუ ისე იყო, ფაქტია რომ 1099 წელს ტახტზე ავიდა საქართველოს ტახტზე ავიდა დავით აღმაშენებელი. და მაშინ ჯერ კიდევ არ ქონდა ეს ტერმინი, ეს ტიტული მას, დავითი ავიდა ტახტზე და როგორც მისი მემატიანე გვეუბნება, იწყო, ესე იგი, იწყო მობერვად, იწყეს ნიავთა ცხოვრებისათა მობერვად. ანუ რას გვეუბნება? მანამდე აი დიდი თურქობა რო დაიწყო 1080 წლიდან, დიდი თურქობა უკვე რას ნიშნავდა, რომ აი როგორ წეღან თქვი, რომ ესე იგი ვეღარ აჩერებდნენ ამ თურქების დინებას, როგორც კალიების შემოსევას და კალიები ალბათ არ ვიცი, იცით რომ ეს არის, ნუ საშინელი
ისეთ შემოსევა, როცა რასაც ვერაფერი ვერ უმკლავდება, ათასობით, ათიათასობით, მილიონობით მოდიან და აი ამას ადარებს ქართველი მატიან და სხვა ქართული მატიანეც. და მოკლედ დიდი თურქობის 1080 წლიდან რო დაიწყო ეგრეთ წოდებული დიდი თურქობა, ამის შემდეგ ესე იგი ძალიან გაჭირდა აღარიყო მართლაც არც თესვა, არც მკა და ქალაქები, ესე სოფლები დაცარიელდაოდა, მხოლოდ იმაში იყვნენ გამაგრებულები ციხესიმაგრეებზე და მთებზე და ძალიან ძნელი იყო ცხოვრება, ჩვეულებრივად გაგრძელებული იყო ამას გულუბნება დავითის ისტორიკოსი და როგორც კი დავითი ავიდა ტახტზე, იწყეს ნიანთა ცხოვრებისათა მობერვად, მხატვრულად გეუბნება დავითის ისტორიკოსი, რომ ანუ ცხოვრების ნიავი რას ნიშნავს? რომ ესე იგი რაღაცა სიცოცხლე, ახალი სიცოცხლე გაჩნდა, სიცოცხლის ნიავმა დაუბერაო. და დაიწყო რითი, რომ დავითმა დაიწყო ერთგული გუნდის, ნუ საერთოდ ესე იწყება ყოველთვის ყველა პოლიტიკა ახალი, რომ ესე იგი ერთგული გუნდის შემოკრება თავის გარშემო და ასევე ერთგულ მხედართა რაზმების, რომლებიც მას დაყვებოდნენ და ისავდნენ კიდევაც და თანაც ხდებოდა ასე ვთქვათ გამოცდა მათი შემდგომი ბრძოლებისთვის. პირველი ერთ-ერთი სერიოზული რაც დავითმა გაკეთა, ეს იყო ჯერ კიდევ სრულიად ახალგაზრდა, ეს იყო ბაღვაშების გვარის დაშჯა. ოღონდ საკმაოდ თავიდან ლიბერალურად მიუდგა ამას, იმიტომ რომ 1096 წელს ლიპარით ბაღვაში, ეს ბაღვაშები ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ, მაგალითად მეოთხე დროს, რომ ეს ისეთი კლდეკარი საერისთავო ეკავათ, რომელიც აი კეტავდა ყველაფერს, კარებს თბილისისკენაც, ცენტრისკენაც, ქართლის და ძალიან ძლიერები იყვნენ ეს ბაღვაშები და ვერაფერი ვერ მოუხერხეს დავითამდე მეფეებმა ვერაფერი მათ და აი დავითმა ჯერ მისცა დრო და ნუ ასეთი პირობა მიიღო ლიპარით, მორიგი ლიპარით, სულ ლიპარიტები ერქვა და რატი მათ ბაღვაშებს და მათ მისცა ესეთი დრო, რომ აი ნუ თუ არ გამოხვალთ ჩვენ სამეფო ხელისუფლების წინააღმდეგ, საქართველოს წინააღმდეგ, იყავით. და გავიდა დრო, იყავი შენს სამფლობელოში, მაგრამ გავიდა დრო და როგორც ამბობს მემატიანე, დაიწყო ისე ბრძოლა მეფის წინააღმდეგ და მაშინ ესე იგი ორი წელი რაც გამოსაცდელად ჰქონდა, ესე იგი გავიდა ეს ორი წელი და 1096 წელს გააძევა საქართველოდან ლიპარიტი, მაგრამ მისი შვილი რატი დატოვა იმ პირობით, ნუ მხოლოდ ის მამული რაც მათ ეკუთვნოდა ის დაუტოვა და დატოვა, მაგრამ ნუ შემდეგ 1103 წელს ეს რატიც გარდაიცვალაო თავის მამულში, კაცხი იყო მათი ძირითადი მამული და მერე იყვნენ გადასული კლდეკარში და იმ კაცხში სვათაშორის ის ლიპარიტი, რომელიც გააძევა ბიზანტიაში, ბერად აღკვეცა და გააძევა დავითმა, არ დაუჭია სიკვდილით. მერე გარდაცვალების შემდეგ ჩამოასვენეს და კაცხის ეკლესია, ძალიან საინტერესო თავისებური ეკლესია და იქ დაკრძალეს. ხო, აი ამითი დაიწყო პირველი, ასე ვთქვათ, შეტევა მოწინააღმდეგეებზე დავითმა. და მერე საერთოდ 1103 წელს მან გააუქმა კლდეკარის ეს საერისთავო და ამბობს მემატიანე, რომ ესე იგი ამის შემდეგ დასრულდა სახლი, ზოგან დამახინჯებულია, მაგრამ ბაღვი ვაშთა წერია, ბაღვი ვაშთა, ანუ ბაღვაშთა, გამამწარებელთა, ასეთი მხატვრულად აღნიშნავს მემატიანე. 1103 წელს უკვე კიდე სხვა, ესე იგი აბულეთის ძეები იყვნენ ასევე ძალიან ძლიერი ფეოდალებინა, ისინიც დასაჯა და აი დაიწყეს და მამამისი აი სწორედ ამით გამოირჩეოდა, როგორც დავითის მემატიანე გვეუბნება, რომ არ სჯიდა, დაამარცხებდა თავის წერს ამ დიდ ფეოდალებს, მაგრამ არ სჯიდა მათ. 1097-1099 წლებში საერთაშორისო სიტუაცია მკვეთრად შეიცვალა, რას გულისხმობ, რომ დაიწყო ჯვაროსნული, ეგრეთ წოდებული ჯვაროსნული ლაშქრობები. დაიწყო კი როკო დაწყებულია, მაგრამ აიღეს ჯვაროსნებმა
ეს წმინდა ადგილები. Ну, რამდენჯერმე მოხდა ხო ეს მანამდე ეს სამი ჯვაროსნული ლაშქრობა. Ну, მერე კიდე გრძელდებოდა, მაგრამ ამ დროს ესე იგი ჯვაროსნებმა აიღეს ეგრეთ წოდებულმა ჯვაროსნებმა, ეგრეთ წოდებულმა, იმიტომ რომ ну, მერე შეერქვათ, რადგან აი ესეთი ჯვარები ჰქონდათ, გამოს ჯვარი ჰქონდათ, დაცაცმელებიდან გამოსახული და აიღეს იერუსალიმი, აიღეს ანტიოქია, ტრიპოლი და იქ შექმნეს თავისი პატარა სახელმწიფოები, რომლებიც სულ იმაში იყვნენ ბრძოლაში, გარშემო მუსულმანურ ზღვაში. Და ეს ძალიან გამოადგა დავითს, ბუნებრივია, იმიტომ რომ უკვე იქით იყო გადასროლილი დიდი ძალები მუსულმანების. Да имათაც დავითის იმედი ჰქონდათ ძალიან და აჩებდნენ და მეორე მხრივ დავითისთვის ეს ძალიან დიდი დადებითი მომენტი იყო, საგარეო ფაქტორი იყო ასეთი დადებითი და სწორედ აი ამ პერიოდში მისი მემატიანი გვეუბნება, რომ ამ პერიოდში შეუწყვიტა მანამდე ხარკი, რაც იკისრა გიორგი მეორე, ხდებოდა ამ ხარკის გადახდა და აი ამ პერიოდში უკვე დავითმა შეუწყვიტა თურქებს და ამიტომ ნუ გასაგები იყო, რომ ის უკვე ბრძოლას იწყებს, სერიოზულ ბრძოლას იწყებს თურქ-სელჩუკების წინააღმდეგ. Და აი პირველი ეს იყო სწორედ ესე იგი ერწუხის ბრძოლა ჰერეთ-კახეთისთვის. 1104 წელს მან როცა მას ესე იგი კახეთის მეფე აღსართანი მოგვარეს და გადმოსცეს კახელმა დიდებულებმა, იქ არის შიანმა და რამდენიმე პარამმა და რამდენიმე კახელმა დიდებულმა გადმოსცეს აღსართანი, რომელიც ნუ არ ემორჩილებოდა ცენტრალურ ხელისუფლებას, განდგომილი იყო ისევ ეს კახეთი და ჰერეთი და დავითმა ამის შემდეგ გადაწყვიტა, რომ ნუ მტკიცედ შემოერთებინა ერთიანი საქართველოსთვის ეს საქართველოს ეს მხარე და აი სწორედ ამის გამო მოხდა ეს პირველი მისი სერიოზული ბრძოლა. ესე იგი დახმარებას თხოვეს მაშინ კახეთის სამთავროს მესვეურებმა და მისი მტრებიც იქითკენ, ვინც კი ყავდა და მას ყოველთვის ყავდა, იმიტომ რომ როცა რაღაცა სერიოზულ საქმეს აკეთებს ადამიანი, მას მტრები ყოველთვის უჩნდებიან და დავითისაც ყავდა მტრები, ბოლომდე ამბობს მისი მემატიანე, რომ სუ ბოლომდე მის სიცოცხლემდე სანამ ცოცხალი იყო მას ყავდა მოწინააღმდეგეები, მაგრამ ესე იგი აი მისი მოწინააღმდეგეებიც კახეთის სამთავროს მესვეურები და მიმართეს მათ ესე იგი განძის ათაბაგს, აი იქვე ყველაზე ახლოს არის განძა, განძა, რომელიც მუდმივად შემოჭრილია საქართველოს საზღვრებში, ისეა ნაგებული და ან განჯა გვიანდელი გამოთქმით და აი განძის ათაბაგი მართლაც ის გამოაგზავნა ჯარი, მას შეუერთდნენ კახეთის ნაწილები, ის კახეთის მესვეურები თავისი ჯარები და ასევე დავითის მტრები. Да, ай, самитор, сакмо бევრი ჯარი დაგროვილა, როგორც მემატიანი გვეუბნება, იმიტომ რომ თვითონ იმდენი ჯარი ვერც კი შეაგროვა დავითმა. აი ამ პირველი სერიოზული ბრძოლისთვის, ეს პირველი ბრძოლა იყო, ესე იგი როგორც გითხარით, ერწუხთან. ეს ერწუხი დღეს აღარ იძებნება, სადღაც იყო ჰერეთში ეს პუნქტი. ჰერეთი მოგესალმებით კახეთის დღეს აზერბაიჯანში საინგილო რო არის, იქ არის ეს ჰერეთის სამთავრო და აი ჰერეთში იყო ეს პუნქტი ერწუხი. Და აი აქ მოხდა ძალიან სერიოზური, ეს იყო პირველი გამოცდა დავითის და ერთიანობის საქართველოსი. იმიტომ რომ როგორც მემატიანე ამბობს, განცირული ერით ეკვეთაო მტერს, განცირული ალბათ იმიტომ რომ მათ დავითმა უბრძანა, რომ უკან არ დაეხიათ არავითარ შემთხვევაში და განცირული ერით, ამიტომ ასე უწოდებს მემატიანე ამ დავითის ჯარს. Холо вини, ну, где, а ესე იგი, вини ყო ამ დროს უკვე გარდაიცვალა, 1092 წელს გარდაიცვალა მალიქ-შაჰი და
მისი ძეები იყვნენ მაჰმუდ პირველი და შემდეგ მეორე ძე ბარქიაროკი 1094-1105 წლებში. თუმცა ესენ ისეთი ძლიერები არ იყვნენ, მაგრამ იმდენი ძალაკი ჰქონდათ, რომ საქართველოს წინააღმდეგ გამოეგზავნათ. Და ესე იგი, აი აქ იყო ისეთი დიდი ბრძოლა, რომ დავითო, როცა ესე იგი ხელები იმდენი დახოცა მტერიო, რომ ხელებიდან ესე იგი იღლიებში ჩავიდა სისხლი და როცა მერე დამთავრდა ბრძოლა, გამოგადმო ცხა სისხმა იმდენმა, რომ იფიქრეს, რომ დავითია დაჭრილიო, მაგრამ დავითი არ დაჭრილა, სამი ცხენი შეუცვალესო და სამი ცხენი ნიშნავს, რომ ესე იგი მოუკლეს ცხენი, ნუ ცხენზე იდა მეფე და სამი ცხენი ნიშნავს, რომ ძალიან ის იყო დიდი და ძიმე ბრძოლები, თორე ჩვეულებრივი ერთი ცხენის თუ მოუკლეს, უკვე დიდი ბრძოლა იყო და ნუ უცვლიდნენ, ეტყობა მოყვებოდა ეს ცხენები და უცბათვე გადაჯდებოდა ახალზე და ნუ აი მეოთხე ცხენით გააგრძელა ბრძოლაო და ასე რომ აი როგორც მემატენებობს თვითონ პირველი შევარდებოდა მტერის რიგებში და ვითარცა ლომი შეუძახებდა ხმითა მაღლითა და ვითა გრიგალი მიდა მოიქცეოდა. ანუ გრიგალივით მიდი, ისე იგი მოძრაობდა გრიგალის ხმით და გრიგალის სიჩქარით და ამანაც განაპირობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითი ჯარისთვის, ამანაც განაპირობა ალბათ ეს დიდი წარმატება. და ესე იგი აი ამითი დაიწყო დავითის აღმშენებლობა და გაერთიანება საქართველოს. აი ამ ბრძოლით. იმიტომ რომ ამ ბრძოლაში თუ დამარცხდებოდა, მერე უკვე ფსიქოლოგიურადაც უკვე აღარ გააგრძელებდა იმას, რაც მან გააკეთა. და ერმაკი რა თქმა უნდა უკვე დაიწყეს მუსულმანებმა მეტყობა გაერთიანება და საუბარი იმაზე, რომ მერე გენერალური ბრძოლა მოეწყოთ. Ну, ჯერ კი ადრე იყო, მაგრამ უკვე ემზადებოდნენ ამისთვის. Да, დავითმა კი ეს უნდა ყოფილიყო 1104 წელს, 4-5 წელს. Да, დავითმა კი ნებიერად აღიხუნა, აღიხუნა ნიშნავს, ну, შეიერთა. ციხენი ამ ესე იგი მათნი, ანუ ჰერეთ-კახეთის ციხენი, იმიტომ რომ იმ ციხეში რჩებოდა ძირითადი კონტინგენტი სამხედრო და მათი ციხეები, ესე იგი ნებიერად, ანუ თავისი ნების შესაბამისად მიიერთა და დატოვა ის თავისი მომხრეები. ამ ბრძოლის შემდეგ მოხდა, ამიტომ არის, რომ ახლა ამ ბრძოლის შემდეგ რადგან არის აღწერილი, რომ 1003 წელი რო იყო ადრე მიღებული, თქვა რუისურბნისის კრების, ახლა უკვე მიღებულია გადათარიღებული რამდენიმე წელიდან 1004 ან 1005 წელი ამ რუისურბნისის კრების. ანუ ამ სამხედრო ოპერაციის შემდეგ დავითმა მიხედა სასულიერო სფეროს. ახლა აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის უშუალოდ კი არ მონაწილეობდა ამ რუისურბნისის კრებაში, იმიტომ მას უფლებაც არ ჰქონდა. შეიძლებოდა როგორც რიგითი ქრისტიანი ესწრებოდა, ესეთი გადმოცემა არსებობს. მაგრამ ხა მას ჩვენ არ გვეგონოს, რომ ის უშუალოდ იქ რამე გადაწყვეტილებას იღებდა ან რაიმე სიტყვის უფლება ჰქონდა. რა თქმა უნდა, არა, მაგრამ წინასწარ უკვე ყველაფერი იყო მომზადებული და რუისში ჩატარდა და მერე ურბნისში. ალბათ იქ საუდელო დასი მისი მომხრეები იყვნენ და ამიტომ ჩაატარა აქ, თორე ხა შეიძლება და სულ სხვაგანაც ჩაეტარებინათ ეს კრება. ერთი დასაწყისი დაიწყო რუისში, ისე ურბნისში და შემდეგ გაგრძელდა რუისის ტაძარში. და აქ ძალიან მნიშვნელოვანი, აი როცა რუისის ცალკე მოღწეულია იმ დადგენილებებზე მისი ისტორიკოსი აფეს არ ამბობს, მაგრამ მოღწეულია რუისურბნისის ძეგლის წერა, ანუ აი იურიდიული დოკუმენტი რა. დოკუმენტი რა შეიმუშავა კრება. და კრების დოკუმენტს რო გადავხედავთ, აღმოჩნდება, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა ყოფილა საეროსთან ერთად სასულიერო სფეროში. იმიტომ რომ სულ შემოსევები ხან თურქები ხან არაბები და ამასობაში ესე იგი ეს სამღვდელოების შიდა პრობლემები ძალიან განვრცობილა, ასე რომ ვთქვა, და ძალიან ბევრი პრობლემა, იმიტომ რომ ისეთი რაღაცებია ჩამოთვლილი, რაც ნუ მართლაც განცხადებას იწვევს, რომ ამდონემდე იყო უკვე მოშლილი შიდა ნორმები და ზნეობა ეკლესიაში. აი, ვთქვა, პირველი ერთ-ერთი რაც გააკეთა კრება.
ეს იყო განკვეთა უღირსნი, უღირსნი განკვეთა და ისინი დააწინაურა საეკლესიო თანამდებობზე, ვინც ზნეობით და თავისი პატიოსნებით გამოირჩეოდნენ. შემდეგ და უღირსნის განკვეთა ეს მარტივი არ იყო, ალბათ უკვე მოდებული იყო ეს, ასე ვთქვათ, ეს სენი, რომ აი შემდეგი და შემდეგიდან ჩანს, რომ ხდებოდა ხელდასხმა, ხდებოდა ერთ დღეში, ესე იგი შეიძლებოდა უცბად გადამხდარიყავი საფეხურები ეს იერარქია საეკლესიო და თანაც ხდებოდა ქრთამით, ოღონდ ქრთამი მაშინ ოფიციალური დაწესებული, მერე გახდა ქრთამი უარყოფითი, თორე თავიდან ქრთამი იყო დაწესებული გადასახადი, მაგრამ მაინც ახლა როგორ შეიძლებოდა საეკლესიო თანამდებობები ქრთამითა და რაღაცა მერე წერია პირდაპირ საფას იხდიდნენო და ეს აღიკრძალა და აიკრძალა. ხო, ისე გეუბნებით, ამის უკან დგას, რა თქმა უნდა, დავითი, მაგრამ უშუალოდ ამას თვითონ ბუნებრივია არ მონაწილეობს, მაგრამ ის რომ ამისთან რთული სიტუაცია იყო, უკვე თვითონ ეს დადგენილება მოწმობს, იმიტომ ახლა ნუ აი წარმოიდგინეთ რა წერია, რომ აი ხო დაწესდა სამღვდელოების ხელდასხმის წესი, იმიტომ რომ ეტყობა წესი არ იყო დაცული, რამდენი წლისა შეიძლებოდა თქვა ეპისკოპოსად, ბლათ კურთხევა, დიაკონად კურთხევა და დაწესდა რომ 8 წელს ისევით შეიძლებოდა დიაკონად, შემდეგ ესა უпроსწორად ციგნის კითხველად 25 წლის დიაკონად, 30 წლის სასდელი და 35 წლის ზევით ეპისკოპოსი. ახლა ეს წლები დღეს ძალიან ახალგაზრდურად გვეჩვენება, მაგრამ მაშინ ადამიანები ადრე ბერდებოდნენ და ადრე გარდაიცვლებოდნენ, ამიტომ ეს უკვე საკმაოდ დიდი წლები იყო მაშინ. ასევე დაწესდა რომ ნუ როგორც გითხარით, ერთ დღეში არ შეიძლებოდა სხვადასხვა, ესე იგი თქვა დიაკონი ერთ დღეში გახდებოდა და მერე თურმე შეიძლებოდა ღვლაად და მერე კიდე ეპისკოპოსად ერთ დღეში და ეს აიკრძალა, რომ გარკვეულ დრო უნდა გადაეტარებინა თვითონ ვინც რაღაცა ახალ თანამდებობას მოითხოვდა და შემდეგ გადავიდოდა, მოითხოვდა კი არა, უნდოდა რომ გამხდარიყო თქვა დიაკვანი და უდელი უდლიდან ეპისკოპოსი და ასე შემდეგ. Ну, აი კრძალა კიდევ ბევრი რაღაც ისეთი, რაც უცნაურია, მაგალითად ის, რომ სარიტუალო ტურჩილის გამოყენება სხვა დანიშნულებით, ანუ ბარძიმ ფეშხუმს აიღებდნენ და წყალსვამდნენ უბრალოდ და ესეც ნიშნავს იმას, რომ ქრისტიანობა იყო ძალიან დაზიანებული, იმიტომ რომ ამას არ უნდა დადგენილება, ეს უნდა სოდნოდად, მაგრამ ნუ აი ამ უცხო შემოსევების შემდეგ ომების შედეგი და ხო, ну რა თქმა უნდა, აი ამდენი შემოსევებმა უკვე შიგნით უკვე აი ესეთი სიტუაცია შექმნა. Ну მერე აი კრძალავ ეკლესიის გარეთ ნათლობა და გვირგვინის კურთხევა თურმე ეკლესიის გარეთ ხდებოდა სახლში ან სადღაც და ესეც აიკრძალა კატეგორიულად და ну კიდე ბევრია ჩამოთვლილი და ну თქვათ აი კათალიკოს და ეპისკოპოს ქორეპისკოპოსად ანუ დამხმარედ პიროვნებად არ უნდა დაენიშნა და ხელი დაესხა, დაენიშნა არ არის შესაბამისი ტერმინი, ხელი დაესხა იმათვის, ვინც არ იყო შეთანადოდ მომზადებული ამ სფეროში, აი ესეც და აი, იმიტომ რომ თურმე შეიძლებოდა შემთხვევით პიროვნება დაენიშნა და ისა და ხელ დაესხა. Да, ну, мравали моцварიც არ უნდა ყოფილიყო ერთ მონასტერში, ესეც და ადგინეს, რომ მოძღვარი, ანუ აი მეთაური ამ საეკლესიო კრებულის მონაზვნებისა და თუ ძალიან დიდი მონასტერი იყო, მარტო ის შეიძლებოდა ორი მოძღვარი ყოფილიყო. Да, ასე შემდეგ იქ ძალიან ბევრი აი ცოდვებზეც იყო, თქვა სოდომური ცოდვა და აი თურმე ესეც ყოფილა გაგრძელებული. მერე ქორწინების წესი ზუსტად დადგა და აი დადგინდა, ასევე როგორ უნდა მოქცეოდნენ წარმართებს და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი ზუსტად განისაზღვრა და ისიც კი ეწერა, აი უცნაურია, რომ ასეთი რამე, რომ ღვთის საგმობელი სიტყვები არ უნდა ეხმარათ. ესე იგი ამ დონეზე იყო და დაცემული, ესე იგი შეგნება და ზნეობა, რომ ასეთი რამეც კი ხდებოდა, რომ ღვთის საგმობელი სიტყვები ისმოდა მონასტრებში და ეკლესიებში. Да, თვითონ ეს ძეგლის წერაც ისეთი საინტერესო შესავლით არის, ფილოსოფიურ თეოლოგიური, რომ აი იწება ადამით და მთელი მოკლედ არის გადმოცემული ბიბლია და ვიდრე დავითამდე. მოდის მოკლედ ეს შესავალი. ამას ჩვეულებრივ არ აქცევენ ყურადღებას, მაგრამ ძალიან საინტერესოა და საერთოდ როგორც ფიქრობენ, შეიძლება თვითონ დავითი და არსენი
ციკი მონაწილეობდნენ ამ შესავლის შექმნაში, იმიტომ რომ ის დავითის ცნობილი სინანულისანი, გალობანის სინანულისანი, ეს არაჩვეულებრივი ქრისტიანული ძეგლია დავითის მიერ შექმნილი და აი იქ რაღაცა ფრაზეოლოგია ზოგჯერ ემთხვევა ამ შესავალს. ესე იგი აშკარად დავითის მონაწილეობდა, ოღონდ ნუ ესე ოფიციალურად მას ამის უფლება არ ჰქონდა, მაგრამ ალბათ აი ამ არსენი ბერის მონაწილეობით, რომელიც სავარაუდოდ არსენი ყალთველი უნდა იყოს. ამაზეც ახლა ზუსტად არ არის დადგენილი, რომ ეს არსენი ბერი სხვა არის და არსენი ყალთველი სხვა, თუ ესეთი და იგივე მოსალოდნელი, ესეთი და იგივე პიროვნება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არსენ ბერი ან იგივე არსენი ყალთველი ძალიან დიდი დამხმარეა და გვერდში მდგომია დავითის და შეომღუმეში როცა მიდიოდა დავითი და ეს არ წერია სხვა წყაროებიდან ჩანს, არა მის მემატიანეს. იქ ყოველთვის კამათობდა და ერთად განიხილავდნენ რაღაც საკითხებს არსენ ბერთან ერთად. ეს შემოგმო უკვე სამეფო მონასტრად დადგენდა. და ესე იგი აი ამის შემდეგ უნდა მომხდარიყო. აი ამ კრებაზე კი არა, ზოგჯერ ფიქრობენ, რომ აი კრებაზე. კრებაზე არ მომხდარა გაერთიანება. ესე იგი პირველი პირის სამეფო ცერემონიების კი არა, ეს იყო ფაქტიურად კანცლერი, სამეფო პალატის, სამეფო სასახლის კანცლერი, ეს იყო, ანუ ეს იყო წიგნობარ თუ ხუცესი. აი თვითონ სახელიც რა საინტერესო, რომ წიგნობარ თუ ხუცესი. და აი ამ თანამდებობის გაერთიანება ჭყონდიდელთან. ახლა რატო ჭყონდიდელი? იმიტომ რომ გიორგი ჭყონდიდელი ცნობილია, რომ იყო აი როგორც იმაზე ვთქვი არსენ ბერზე, ნუ მისი ასე ვთქვათ, სულიერი, არა მარტო მოძღვარი, არამედ განმაძლიერებელი და ყველგან დაყვებოდა დავითს და ძალიან იმდენად, რომ ზოგჯერ აი ასაღები რო იყო ვთქვათ სამშვილდიან, სადღაც გიორგი ბიდიოდა ჭყონდიდელი. ხო და აი იმიტომ ჭყონდიდი, მაგრამ რატომ საეკლესიოს და საერო? თუმცა ბერი იყო ხოლმე ჩვეულებრივი ეს წიგნობარ თუ ხუცესი, მაგრამ აი ამ საერო თანამდებობის და საეკლესიო, იმიტომ რომ ამისის შესაძლებლობა მიეცა დავითს გაეკონტროლებინა ეს ფეროც, რომ აი რაც დაადგინა იმ კრებამ, ის აღსრულებული იყო ყოველთვის. თვითონ არ ქონდა უფლება იმისი, რომ ახლა ასე უშუალოდ ჩარეულიყო ეკლესიის საქმეებში. და ახლა როდესაც გაერთიანდა ეს ორი მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ერთი ჭყონდიდის ეპისკოპოსისა და წიგნობარ თუ ხუცესის თანამდებობები, უკვე დავითს მიეცა საშუალება ჩარეულიყო ეკლესიის, ნუ ჩარეულიყო როგორ რა დადებითად და იმისთვის, რომ ეკონტროლებინა და მოეწესრიგებინა იქ მდგომარეობა. და ასევე დავითმა გაანთავისუფლა, როგორც მისი ისტორიკოსი გვეუბნება, ბერები და საეკლესიო პირები ყოველგვარი გადასახადისგან. ეს პატარა საქმე არ იყო, რომ იმიტომ რომ გადასახადს ყველა იხდიდა და საკმაოდ უჭირდა ყოველთვის სამოსახლეობის რაღაცის გადახდა და აი ამ გადასახადის რაღაცას იმას ვამბობ, რომ გარკვეული სხვადასხვა რაოდენობის და აი დავითმა გაანთავისუფლა სასულიერო პირები ამ გადასახადისგან. მერე დაიწყო უკვე სამხედრო ღონისძიებებზე ფიქრი, უკვე ასე თუ ისე მოაწესრიგა სასულიერო სფერო და დაიწყო ასე იგი ისე რკალის შეკრა თბილისის გარშემო, იმიტომ რომ შეუძლებელია საქართველოს ყოფილიყო გაერთიანებული და ძლიერი თბილისის გარეშე, სადაც 400 წელი უკვე არაბები იყვნენ და მერე არაბები შეცვალეს თურქებმა, როგორც ან შეთანხმებით. ნელ-ნელა აღმოჩნდა, რომ თურქები აღმოჩნდნენ იმაში, თბილისში და აი დაიწყო დიდი რკალი, ასე რომ წარმოვიდგინო თბილისის გარშემო ამ ბრძოლა, ბრძოლები აი შეგვიძლია ვთქვათ, ეს და კახეთ-ჰერეთი, მერე ესე იგი, ნუ ეს სამშვილდე, ხო, სამშვილდე 1110 წელს აიღო მან, სამშვილდეს აღებაც არ იყო ადვილი, იმიტომ რომ ისეთი ციხესიმაგრეა ორი მას შორის. ციხესიმაგრე კი არა, ქალაქია მთელი, რომ ძალიან რთულია იქ ორ მდინარე შორის არის ამაღლებული ისეთი გორაკზე, რომ ისი და აღება არა, ერთი კარები აქვს მარტო ფაქტიურად უზარმაზარი და მოკლედ დაიწყო სამშვილდით. მერე რუსთავი, ხო, იმ სამშვილდეში გიორგი აქტიურად, გიორგი მონაწილეობდა ჭყონდიდელი. მერე რუსთავი 1115 წელს
ну იქვე თბილისთან, ანუ როგორც წერია ხოლმე ბოსტანკალაკი, ზოგი ფიქრობს, რომ ეს რუსთავი არის და მახინჯებული სპარსული ბოსტანკალაკი, ბოსტან ანუ სამეფო კალაკი. Ну, არ ვიცით, ეხა ზოგი ფიქრობს, არა ქართულიაო, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი იყო და იყო ედაპერ თბილისთან ძალიან ახლოს და გიში. გიში გახლავთ აღმოსავლეთით, კახეთ-ჰერეთის აღმოსავლეთით, აი აიღო ეს გიში 1017 წელს. Ну, я хотел იმებს არ გადმოცემთ როგორ რა და 1118 წელს ლორე. ეს უკვე მოიხსენებათ დღეს სამხრეთში, ჩრდილო სამხრეთში და ლორე და ლორეს ციხე თვითონ. ეს რეგიონიც არის ლორესი და არის ციხეში მაგრე საკმაოდ გამაგრებული. Ну, მე მთელი ლორეს ციხეში მოხდა ის შემდეგში აი ეს დემნა უფლის წურის გამაგრება და მთელი ამბები. ეს შემდეგში. და ამასობაში დავითმა დაინახა, რომ არ იყო საკმარისი ჯარი, რაც ყავდა. იმიტომ, ну, რამდენიმე სახის ჯარი არსებობდა, ეს მისი პირადი გვარდია, რომელსაც უწოდებდნენ მონასპას, ასევე იყო სამეფო სპა, ანუ ეს სამეფო სახელმწიფო ჯარი, რომელიც უნდა შეეკრიბათ ერისთავებს მთელი საქართველოდან და როქისპა ეს დაქირავებული, მაგრამ აი ეს კონტინგენტი არ იყო საკმარისი იმ მომავალი კიდე ბრძოლებისთვის, რაც გათვალისწინებული ჰქონდა დავითს. და ამიტომ საკმაოდ სარისკო რამ გააკეთა მან. აი ჩრდილო კავკასიაზე, ნუ უკვე ნელ-ნელა საქართველო ამყარებს, დიდი ხანია უკვე გავლენა ცნობილია, რომ ჩრდილო კავკასიაში იყვნენ ქართველი მისიონერები, შენდებოდა ეკლესიებიც, მაგრამ აი ეს რაც მან გააკეთა, ანუ გადმოასახლა თავისი მეორე მეუღლეს, ესე იგი ყივჩაღი ძალი იყო ათრაკა შარაღანის ზისასული და აი ამ მოტივით და კარგად იცნობდა ის ახლა რომ რამე უმარი ხალხია, მაგრამ თურქული წარმოშობის იყვნენ ეს ყევჩაღები და როგორც მე მათიანე გვეუბნება 40000 ოჯახი და თვითონ უნდა გამოეყვანა ერთი ადამიანი მოდმივი ჯარისთვის ამ ეს იგი სამეფოსის გასაძლიერებლად. მაგრამ ეს რატო იყო სარისკო? იმიტომ იყო, რომ ну თურქები იყვნენ მაინც და მართლაც წერია, ესე იგი ერთი ორგანი დაპარული ვით არის მე მათიანეს და რომ მისი გადმოყვანილი ისინიო გადმოყვანილ ამ თურმათ ყივჩაღებს ზოგჯერ არ ემორჩილებოდნენ. ეს ძალიან ისე უწერია მე მათიანეს ან ბილად, მაგრამ აშკარა ჩანს, რომ ეს იყო ძალიან სარისკო საქციელი მათი გადმოსახლება. მაგრამ ნუ დღეს ზოგიერთი მეცნიერი ფიქრობს, რომ არ იყო ეს ამდენი და 40000 კაცი არ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ 40000 საკმაოდ დიდი რიცხვია და მეთუმეტეს თუ ისინი ოჯახებიც იყვნენ. მაგრამ ნუ მერე გამოიყვანა, ოღონდ არ იმაში დიდგორი ბრძოლის დროს, მაგრამ მაინც 15000-იო და არა ძირითადი მაინც ქართველები იყვნენ იმ ბრძოლაში. Ну ეს დიდი ძალიან დიდი მნიშვნელობის იყო იმ ხრივ, რომ უცბად გაიზარდა ქართული ჯარის რაოდენობა და სახელმწიფოს შეეძლო, ესე იგი მათი გამოკვება. არა, თვითონაც მუშაობდნენ ის ოჯახები, იმიტომ იყვნენ, რომ ისინი ოჯახები ინახავდნენ ამ თითო ჯარისკაც, მაგრამ სახელმწიფოსაც ბუნებრივია ჰქონდა თავისი წვლილი. ამაში მე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამის გარდა აი ეს წინასწარი ღონისძიებები, ეს წინასწარი რაც აიღო ეს ამდენი ციხესიმაგრეები და იქ ბუნებრივია თავისი ჯარები ჩააყენა. ამის გარდა აი მონეტის ტიპის შეცვალა, ანუ სამონეტო ისიც გაატარა, სამონეტო რეფორმა, ოღონდ როგორ იცით, ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ აი ქრისტიანული ტიპის შემოიღო, მაგრამ არა, იყო ბიზანტიური ლაქერნის ტიპის ღვთისმშობელი, სხვადასხვა სახის არის ღვთისმშობლის გამოსახულება და ლაქერნის ტიპის ღვთისმშობელი იყო გამოსახული მონეტაზე და მან პირიქით შეცვალა ერთი ორი მონეტა არსებობს, ну, მოგეხსენებათ ბრიტანეთის მუზეუმშია დაცული მისი ქართულენოვანი უნიკალური წარწერით, მაგრამ შეცვალა, ხო, აი ჩანსის, რომ შეცვალა მონეტის ზეწერილი არაბულად.
და უმრავლესობა გამოვიდა არაბული წარწერით და მუსულმანური ტიპის, მაგრამ ზედ ეწერა რომ მესიის მახვილი დავითი, ანუ ქრისტესთვის მებრძოლი, მაგრამ მუსლმანური სახისა იყო ეს და არაბული წარწერა, რატომ რომ ნუ მახლობელ აღმოსავლეთში ყველგან გასავალი ქონდა ამ მონეტას და ჯეგიორგის მახვილი ესეი მესიის, ანუ ქრისტეს. და თავად აქ ის იყო, რომ ეს უნდა ეკონომიკურად უნდა საქართველოს ჩამოეყო მთელ მიმოქცევაში და არა ის, რომ ნუ თქვა მაინც ქართული წარწერა. თუმცა იყო რამდენიმე, აი რადგან ჩვენამდე მოქცეულია, სულ უნიკალურია სულ რამდენიმე, მოგესწრებათ ერთი ბრიტანეთის მუზეუმში დავითის მონეტა. და ამას გარდა, ალბათ ახლა ესეც უნდა აღნიშნოთ, რომ ეს თავისი ახალი ის რომ დააშენა ახალი მონასტერი, გელათის მონასტერი. ეს მნიშვნელოვანი იყო ძალიან, იმიტომ რომ აქ იყო, აი როგორც იყალთოში აკადემია, აშკარა დღესაც ჩანს იყვალი, რომ ის იყო სასწავლო, სადაც სწავლობდნენ ბიზანტიური ესე იგი წესით სხვადასხვა, არა მარტო ბიზანტიური, მაგრამ სხვადასხვა საგნებს. და შვედის ხო 4 და 3 ცალცალკე და ხო აი მე ხო ესე იგი ჩამოთვლილი იყო რომ რა იყო ხო ეს ძირითადი ამ უმაღლეს სასწავლებელში რომელიც ამ სახელით ხო იხსენიება როგორც აკადემია გელათის და როგორც მის როგორც ამბობენ როგორც მისი მემატიანი ამბობს ეს იყო სხვა ათინა და მეორე იერუსალიმი, ანუ საეკლესიო ცენტრი, როგორც მეორე იერუსალიმი, ძალიან მაღალი შეფასება, რომ იერუსალიმი მეორე იერუსალიმი, ესე იგი საეკლესიო ცენტრი იყო და ამავე დროს სხვა ათინა რატო, ესე იგი სიბრძნის ცენტრი, განათლების ცენტრი. ეს არის სხვა ათინა, იმიტომ რომ ათინა, ანუ ათენი ცნობილი იყო როგორც ფილოსოფიის განათლების კერა უძველესი დროიდან. შემდეგ ჩაატარა მან ხო საინტერესო კიდე აღნიშნოთ რომ აქვე დააუერცებია მონასტერთან დავითს ესე იგი სავატყოფო რომელსაც თვითონ ეს ჩვენ სხვაგან არ ვიცით აი სხვაგან როგორ იყო და სად იყო სავატყოფოები თქვა შუა საუკუნეებში მაგრამ აი ამ სავატყოფოში თვითონ მიდიოდა თურმე და იმასაც კი ამოწმებდა ან რა შეჭამენ ან როგორი ჰქონდა თო საწოლებია თავისი ხელით ვითარცა мама ისე ამოწმებდა ამ თქვა ლეიბებს და საჭმელი რა ჰქონდა და აი ესეც ნიშნულოვანი ალბათ რო პირადად თვითონ რომ მივიდოდა ხა მეფე როგორი იყო ახლა ეს ან დიდი ქსენონი როგორც მაშინ წოდებენ ქსენონში საავტოპოში ნუ ეს იმ მეომრებისთვის მერე ომში რო წავიდოდნენ ძალიან დიდი ესე იყო ფსიქოლოგიური დადებითი მომენტი რო ხა მეფე მოვიდა და მეფე პირადად ესე იგი ამოწმებს რა მდგომარეობა ქსენონში და ამ შემდეგ ჩაატარა კიდევ ასეთი რეფორმა, სასამართლო რეფორმა. მანამდე ფაქტიურად უმაღლესი გადამწყვეტი უმაღლესი საჯული ქვეყანაში იყო მეფე. მაგრამ მეფეს ყველაფრის განხილვა ხო არ შეეძლო ყველა საჩივრის და აი ასეთი რამ წერია მატიანეში, რომ ყველა ცდილობდა თავისი გასაჭირი ჭრტვინვა ასეთი სიტყვა წერია ძველი ქართული, რომ როგორმე გაეგებინებინენ მეფისთვის და ამიტომ ადიოდნენ გორაკებზე, ადიოდნენ ხეზე და ისიდან უყვიროდნენ, რომ აი აი მე ეს ხო და ეს იყო ძალიან მოუხერხებელი ბუნებრივია და მაგრამ იმედი ჰქონდათ, რომ მეფე გადაწყვეტდა და ამიტომ დააწესა მან ესეთი სააჯო კარი, ანუ სასამართლო, მას სათავეში ჩაუყენა ისევე ციგნობა თუ ხუცესე გონდიდელი და ორშაბათობით ქონდა მიღების დღეები და ორშაბათობით მიდიოდნენ და აი თავიანთე რა ქონდათ ისე იგი რაც ქონდათ საჩივლელი იმას მოახსენებდნენ ციგნობა თუ ხუცეს და ნუ ალბათ თუ გარკვეულ შემთხვევაში ალბათ მეფესაც მოახსენებდა ციგნობა თუ ხუცეს მაგრამ თვითონ წყვეტდა და ალბათ ყავდა თავისი ხალხი ვისაც დაავალებდა
მე პირველი კაცი გახდა ძალიან ბევრ საქმეში. Და ესე იგი, ხო, ნუ ასევე დაუწესებია სტოვართა ინსტიტუტი, რაც ცოტა დღეს იმას იწვევს, ცოტა გარკვეულად უარყოფით რეაქციას, მაგრამ ეხლა რა შეასაქმნა? სტოვართა ინსტიტუტი ეხლა ცუდია, როცა მტერს ემსახურები და მტერსთან მიღალ კამბავი, მაგრამ ზოგჯერ, როდესაც საჭიროა სახელმწიფოს ერთიანობა და ძლიერება, ალბათ ესეც საჭირო იყო და ნუ გადამეტებულად აქ ისე მის ისტორიკოს, რომ ცოლი ქმარს რაც ეტყოდა, ისიც კი იცოდა დავით მომარა. ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი, თუ ვინმე ბოროტი განზრახვით იყო და წინააღმდეგი იყო დავითისა, არა მარტო საქართველოს, დავით შეგვიძლია უკვე რაღაც ღონისძიებების მიღება. და ახლა მტარვალი და დიქტატორი ის არ იყო ნამდვილად, იმიტომ რომ თუნდაც ისეთი იმის ნაწარმოების შექმნა, ნუ ბიბლიის და ფსალმუნების და ყველა საეკლესიო წიგნების მიხედვით, რაც მან შექმნა გალობანი სინანულისანი, ეს პიროვნება, ეს ვერ იქნებოდა მტარვალი, იმიტომ რომ ის ინანიებს ყველაფერს და ყველას წინაშე, მაგრამ ნუ გარკვეულწილად მეფეს და ასეთ რთულ სიტუაციაში უწევს მძიმე ნაბიჯების გადადგმაც და ამიტომ საჭირო იყო მისთვის, რომ ინფორმაცია ჰქონოდა რა ხდება. შემდეგ აი სწორედ უკვე მივდივართ მისი ყველაზე დიდი ბრძოლისკენ და ესეთი გადამწყვეტი მომენტი იყო, ესე იგი საომარი მოქმედებების უკვე ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი, რაც გაკეთდა მაშინ, ეს იყო დიდგორის ბრძოლა. ბუნებრივია, ის ყველაფერი, რასაც აქამდე დავითი აკეთებდა, ეს არ გამორჩენიათ საქართველოს გარშემო მტრებს და ძალიან ხშირად მიდიოდნენ კიდევაც ამ მუსულმანურ ქვეყნების, ესე იგი მაშინდელ ქვეყნები, როგორ ესე იგი პატარ-პატარა საემიროები, სამთავროები, ზოგი პატარა, ზოგი მეტი, ეს ძირითადად სურჩელჩუკები, თურქსელჩუკებისა იყო და ესენი ძალიან იყვნენ უკვე ასე ვთქვათ გამწარებულები, იმიტომ რომ ხედავდნენ, რომ დავითი ძალიან დიდი გეგმები აქვს დავითს და მათ არ მოასვენებდა და ძალიან დიდი მარცხი შეიძლება განეცათ. ამიტომ გადაწყვიტეს დაესწროთ თვითონ და დიდი ჯარი შეკრიბეს, თუმცა ეხავე მინდა ვთქვა, რომ ის წყაროები, რაც ჩვენ გვეუბნებია, რაც გვაქვს დიდგორის ბრძოლას გულისხმობს და დიდგორის შესახებ, ნუ გადამეტებულია ერთგვარად. ეხლა ის იგივე კანცლერი გოტიე, ეს კანცლერი ვინ იყო? ეს იყო ანტიოქიის ამ პატარა ევროპული სამთავროს, რომელიც შეიქმნა ანტიოქიაში, მისი ესეთი კანცლერის თანამდებობა ეკავა და ის ახთოვანებული იყო, რომ აი ესეთი დამცველი გამოგვიჩნდა ქრისტიანე და აშკარად გადამეტებული ის ციფრები, რასაც ის ამბობს, ნუ აბსოლუტურად მიუღებელია. მაგრამ ნუ ახლა 1-2-ად მეტი რო იყვნენ, ალბათ ეს ასე იყო, ის რაც შეიჭრება სხვადასხვა მუსულმანური ქვეყნებიდან, მაგრამ ნუ იქვე შორიდან კი არ იყვნენ ფაქტიურად სამხრეთ-დასავლეთის და სამხრეთის, საქართველოს სამხრეთის მუსულმანური სხვადასხვა საამიროებიდან და ქვეყნებიდან იყვნენ შეკრებილები. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ნუ არ იყო მაინც მათთან ბრძოლა ადვილი, ნამდვილად რამდენიც არ უნდა ყოფილიყვნენ, თუმცა ისე ვფიქრობ, რომ მე ეს ციფრი, რო თქვათ 300,000-იც კი გადამეტებულად მიჩვენება, იმიტომ რომ აი მიღებულია, რომ ქართველთა ჯარი, ამ სომეხი ისტორიკოსი გვეუბნება ამას, რომ აი იყო 55,600, 56,000 და იმასაც კი ჩამოგვითვლის, ამიტომ მისაღებად მიაჩნია ყველას, რომ ეს რეალურია, რომ საქართველოს ჯარი იყო ამდენი, იმიტომ რომ იქ ჩამოთვლის, რომ რამდენი ათასი, ყველა ძირითადი 40,000, ხო, რამდენი იყო ქართველი, ხო, 15,000 ყივჩაღი და მერე სადაჟე, ხო, ნუ დაქირავებული ისინი იყვნენ, ალანები, ალანოსები და სადღაც გოტიე 200 ამბობს, სხვები ეს მათეურხაელი ამბობს 100. ესენი უბრალოდ, ესე იგი, როგორ ჩანს,
იყვნენ გასამხნევებლად ეს ჯვაროსნები იყვნენ, რომლებიც იყვნენ მხოლოდ იმისთვის, რომ ამბავი წაიღოთ და გაემხნევინათ ეს ქართული ჯარი, თორე 100 კაცი არაფერს არ ნიშნავდა და 200 კაცი. და ყივჩაღები თვითონ მაინც არენდო ძირითადად ქართველები იყვნენ ყივჩაღები და ეს ალანოსები ზოგი იმასაც ფიქრობს, რომ ეს ალანოსები ბოლოში ჩააყენან ჯარის, რომ არ გაქცეულიყვნენ, ხო, ვისაც გაქცევა უნდა და იმდო ჩახერგეს კიდევაც, ხო, ცნობილია, რომ ჩახერგეს უკან განსახევი გზა თავიდან ასევე წერია იმაში. ამ გოდიასთან რომ ჩახერგეთო გზაო და უკან აღარ გავა. და ნუ მთელი სიტყვით მომმართავს გოდიე გვეუბნება სწორედ იმ სიტყვას, რომ ეჰა მე უმარნო ქრისტიანენო, რომ თუ თქვენ ძლიერად იბრძოლებთ და ხო ქრისტეს ისე იგი ძლიერად იბრძოლებთო, არათუ ეშმაკების მიმდევრებს თვითონ ეშმაკებსაც დავამარცხებთ. ნუ იმ ეშმაკებში გულისხმობს იმ მოწინააღმდეგე მუსლიმურ ჯარს. და აი გაიმართა 1021 წლის 12 აგვისტოს, ეს სხვადასხვა წყაროში არის, რამდენიმე სხვადასხვა წყაროა ეს, როგორც დავასახელეთ, ერთი მისი ისტორიკოსი, რომელიც ძალიან ზოგადად აგვიწერს და ზოგიერთ ისტორიკოსი დღევანდელ იმასაც ფიქრობს, რომ აი თქვა ჯაბასამუშია, ფიქრობს, რომ საერთოდ არ იყო იმ ბრძოლის ველზე, იმიტომ რომ ძალიან ზოგადად ამბობს, რომ აი ღმერთმა მისცა გამარჯვება და ასე შემდეგ. არ არის დაწვრილებით აღწერილი ეს ბრძოლა. და უცხოელებიდან აი ეს კანცლერი გოტიე, ეს მათეოს ურჰაეცი, ეს მნიშვნელოვანია, ან ედესელი, ეს ერთი და იგივეა, ედესა და ურჰა, ეს ერთი და იგივე ქალაქის სახელია და ის ძალიან ახლოს არის ამ ბრძოლის დროს და ახლოს არის, რაც ნიშნავს ქრონოლოგიურად, ნუ იმ პერიოდში და აი ისიც სადა გადამეტებულად ამავს, ნუ სადღაც 500-600-ზე მოძინავდა ეს რიცხვი. ნუ შეუძლებელია ჯერ თვერ დაეტეო და იმ ადგილებში და მეორე კიდევ შეუძლებელია 56,000-ის და ეძლია 10-ჯერ მეტი, ხო. ამიტომ ეს აშკარად გადამეტებულია ეს ციფრი. და ნუ სხვადასხვა ისტორიკოსი, სხვა შორის ამას ამბობს ბევრი, მათ შორის სარგის კაკაბაძე, ცნობილი ისტორიკოსი იყო სარგის კაკაბაძე. ეს მინდა ახლა არ იციან ალბათ ბავშვებმა და სხვებმა, რომ ისა ვინ იყო სარგის კაკაბაძე. სარგის კაკაბაძე ერთ-ერთი უნიჭიერესი ადამიანი იყო, ხატვარი დავით კაკაბაძის ძმა. და ну ის იმდენად ცნობილი არა როგორც სხვა ისტორიკოსები, თქვა ჯავახიშვილი, ჯანაშია, ნიკოლბერძენიშვილი, მაგრამ სარგის კაკაბაძე ძალიან ორიგინალური და საინტერესო პიროვნება იყო. ხა ყველაფერში მართალი არ იყო, მაგრამ აი სარგის კაკაბაძე ნუ საბჭოთა პერიოდში ცხოვრობდა და მერე მისი სიკვდილის შემდეგ გამოიცა ბევრი რამე. აი თქვა იგივე დიდგორის ბრძოლაზე გამოიცა მერე უკვე 1988-9 წელს. და კიდევ აქვს სხვა საბჭოთა პერიოდამდე იმიდან დაწყებული გიორგიევსკის ტრაქტატიდან საბჭოთა პერიოდამდე აქვს ძალიან საინტერესო წიგნი, რომელიც იდო იმაში არქივში და კიდევ არის. ხო და აი სარგის კაკაბაძეც ამბობს, რომ გადამეტებულია, ასევე ცნობილი არაბის დიგოჩა ჯაფარიძე, რომელიც გარდაიცვალა ცოტა ხნის წინ, მაგრამ ძალიან კარგი სპეციალისტი იყო ამოსალური. ისიც სკოლიოში ამბობს, რომ ნუ ნამდვილად ხო ნუ აუყვებით იმას, რომ აი ჩვენ დღევანდელმა კრიტიკულმა ისტორიკოსებმა თქვათ, რომ გავიზიაროთ პირდაპირ ეს უზარმაზარი ციფრები. და ნუ ძალიან ყველაზე კრიტიკულად ამასაც გეტყვით. მარგიშვილი იყო, ასეთი ჩვენ დროიდან სოსო მარგიშვილი, რომელიც საერთოდ ნუ ის უკვე უკიდურესად ამცირებდა რაოდენობას მტრისას და ძალიან კრიტიკულად იყო განწყობილი ამ წყაროების მიმართ. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ქართულ ჯარზე 1-2 მეტი იყვნენ. და აი ვინ იყვნენ 1-2 ჩამოვთვალოთ ახლა ეს ყველას ჩამოვთვალოთ. სარდალი იყო ცნობილია ეს ნეჯმ ად-დინ ილღაზი, ალეპოსა და მარდინი. ნუ მარდინი ეს დღეს თურქეთის ტერიტორიაზე ექსირისკენ ჩარის ესეთი მარდინი, აი მარდინის ფლობელი იყო და ჩრდილო სირიის და მესოპოტამიას აკონტროლებდა. და აი ეს ილღაზი იყო სპასალარი ამათი, თუმცა მთავარი ინიციატორი ის არ ყოფილა. იყვნენ სხვა, თქვათ იგივე თურბეის სადაყას ძე, რომელიც ქალაქ ხილას მდინარე ევფრატზე, ეს იყო ძირითადი მისი
რეზიდენცია და ბაღდადს აეუფლა და ილღასაც დაემოყრა. აი სწორედ მას აი ამ დურბეის ქონია როცა დამარცხდა ესენი და გამოიხსნენ ამ ბრძოლის შემდეგ. მას ქონია მანიაკი დღევანდელი გაგებით კი არა, მანიაკი ძველ ქართულში ნიშნავს, აი ძვირფასი ესე იგი ესეთი როგორ გითხრათ ნაკეთობა, რომელიც ხელზე კეთდებოდა როგორც სილამაზის სამკაული. ნუ კაცსაც ჰქონდა და ქალსაც და აი მას ქონია ისეთი ძვირფასი, რომ აი მემატიანეები თქვათ, აი იგივე ერთ-ერთი მემატიანე, რომელიც არის ესე იგი ქემალ ად-დინი, ალეპოს ისტორია აქვს მას დაწერილი და ის ამაზე ხაზს გასმით აღნიშნავს, თუმცა სხვაგანაც არის ხაზა ისტორიკოსებმა, მაგრამ რომ ისეთი ძვირი იყო ის, რაც მას მოგლიჯეს საქართველოსმა, რომ 300,000 დინარიო და ერთი დინარი 4 ნახევარი, თითქმის 4 ნახევარი ოქროსი უდრიდა ერთი დინარი და ესე იგი 300,000 უზარმაზარი თანხა გამოდის და აი ასეთი და ნუ მე მონასტერში შეწირეს. ნუ ეს უკვე სხვა არა ის არ გვეუბნება ეს ისტორიკოსი ქემალ ად-დინი ალეპოელი. ალეპო ნუ მოიხსენება სირიის ქალაქია და ალეპოს ისტორია აქვს მას დაწერილი. Ну, акве იყო ახლა ძალიან რო აღარ გავაგრძელოთ. მოკლედ მაინც ჩამოვთვლით თოღრულბეგი მუჰამედის ძე. ეს იყო განძის მერე ყაზვინის ენჯანი გელანი, გილანი. ეს ყველაფერი არიან ეს ქალაქები და ადგილები არის ირანში. მაგრამ ცალ-ცალკე ის იყო ასე ვთქვათ რაღაცა სამფლობელოები ეს ყველა და და ნუ მე ასე შემდეგ იყო კიდე ესეთი თუღან არსლან კუზიანად წოდებული თურქი ამირა და დვინის ძველი სომხური ქალაქ დვინის ფლობელი დამხრობი. კოალიციური ჯარი იყო ეს. ხო, აი ამასშია საქმე, რომ ეს კოალიციური იყო, თუმცა ხა ეს დიდი ძალიან დიდი არისო ეს ისინი. ძალიან დიდი ქვეყნები, მაგრამ აი რაც ჩამოთვალეთ, მაგრამ ნუ მაინც შეეძლოთ საკმაოდ გამოეყვანა და ერთიანობაში დიდი ჯარი შეეკრიბა. Ну, როგორც გითხარით, სხვადასხვა ისტორიკოსები არიან და სხვადასხვა მაშინდელი საუბარი და სხვადასხვა ცნობები აქვს, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ დავითმა თვითონ პირადათაც, ну, თავიდან როგორც ჩანს 200 ზოგან წერია ყივჩაღი გამოვიდა და ზოგან კიდევ აი თქვათ იბნ ალასირი არაბი ისტორიკოსი უფრო მოგვიანო პერიოდის ამბობს, რომ 200 ყივჩაღი გამოვიდა წინო და ამითი ეს იყო ფანდი დავითის, რომ მე დამარცხდნენ თითქოს შეტაკების დროს და გაიქცნენ და გამოეკიდნენ და შევიდნენ იმ ხეობებში, სადაც უფრო რთული იყო მათთვის ბრძოლა. საუბარია მუსულმანთა კოალიციაზე. მაგრამ აი ახლა თვითონ ეს რო ნახოთ, ეს აი რუკა, როგორ სად მოხდა ბრძოლა, აი ეს როგორ მოხდა დიდგორი, სად მოხდა ბრძოლა. ის სადაც დავითი და მისი შვილი დემეტრე პირველი იდგნენ, ეს იყო როგორც ჩანს, აი იმ ადგილებში, სადაც დღეს მემორიალია, მაგრამ ბრძოლა იქ ვერ გამართებოდა, იმიტომ რომ პატარა ეს ამ თები ისეთია, რომ იქ შეუძლებელია დიდი ჯარის განლაგება. და აქ უბრალოდ მოფარებულში იდგნენ, როგორც ჩანს, ამას ამბობს შესაძლოა დღეს დღევანდელი ისტორიკოსი ჯაბას ამბობს, რომ სად მოხდა ესეთი სტატია აქვს მასთან ციკნათაც აპირებს, სად მოხდა დიდგორი ბრძოლა, რომ იქ სადაც მემორიალია, იქ შეუძლებელია დღეს, სადაც ნუ აღმართეთ ჩვენ დღევანდელმა თაობა და ასე ქონდა შოთა მესღესაც, რომ დაახლოებით იქ, მაგრამ მე და იმაზე ეჭვი შეეპარათ, რომ იქ შეუძლებელია იქ ყოფილიყო ბრძოლა, იმიტომ რომ არ არის ისეთი ფართობი, რომ აი ეგა ქართველების სამხელა ჯარი და იმათი ჯარი, ნუ იმათი ბევრად მეტი კიდევ ამ 100-ზე ნაკლები ხარ იქნებოდა, 100-150,000 მინიმუმ ამ წინააღმდეგეს, იქ ვერ მოხდებოდა ეს ბრძოლა და როგორ ჩანს, აი აქ კარგად ჩანს, რომ იქიდან დაეშვნენ ორი მთიდან ეს დავითი და არც ჩანდა მათი ჯარი რამდენი იყო, დემეტრე პირველი და დავითი და მერე ქვევით აი დიდგორის ველი უფრო ქვემოთ ბევრად ქვემოთ, აი ამ ფართობში, სადაც აი ამ რუკაზე შეგვიძლია მერე ვაჩვენოთ, რომ ეს არის სადღაც აი დიდველსა და ტყემლიანს ზევით დღევანდელი
ადგილებია ეს და აი აქ მოხდა როგორც ჩანს ძირითადი ბრძოლა და შემდეგ აი აქ ნაჩვენებია იმითი რა ქვია ლურჯი ფერით არის ქართველთა ჯარები და წითელი ფერით არის მუსულმანთა კოალიციური ლაშქრის დამარცხება დიდგორზე ბრძოლა ეს რუკა შექმნილია ავთანდილ თორდიას მიერ და გამოცემულია ესე იგი ისტორიის ინსტიტუტისა და თავდაცვის სამინისტროს მიერ ერთი 10 წლის წინ მთელი ყველაზე მთავარი ბრძოლები გაკეთებულია სწორედ აი ავთანდილ თორდიას შესანიშნავი გეოგრაფისა და ისტორიკოსის მიერ და აი გამოცემულია იგარედანაც თუ ვაჩვენებთ აი ესეთი ეს არ იყიდებოდა საქართველოს სამხედრო ისტორიული ატლასი და აი ასეთი ძალიან კარგი ის არის ვაჩვენებთ ატლასები და ეხლა რო დავამთავროთ უკვე და ძალიან აღარ ვილაპარაკო ძირითადად ვთქვით უკვე 1122 წელს აი ამ ბრძოლის შემდეგ აიღო დავითმა თბილისი და აიღო თბილისი და მერე საინტერესო რა არის რომ ბრძოლაში კი მაგრათი ბრძოლა და ისეთი ის იყო ერთი ეპიზოდიც კი ამოთხრობილი რომ სახარებას კითხულობდაო და რამდენჯერ კონდაო აღნიშნული კონდა ნიშნითო და ჩაეძინა მე როგორც ვიქნობდა არა მარტო იმიტომ რომ სახარებას კითხვით გაიტაცა იმიტომ რომ 22ჯერ კონდა წაკითხული და დაღლილი მეფე რომ ისე რომ ბრძოლა მარტივი არ იყო თბილისის ასაღებად მაგრამ მერე როგორი აი ეს მუსულმანი ისტორიკოსები გვეუბნებიან რომ მერე დააწესა ასე გადასახადი თბილისის მცხოვრებლებისთვის და მოქალაქეებისთვის ლებს დაუწესა 5 დინარი სომხებს და ებრელებს 4 და მუსულმანებს 3 რატომ რომ იმათ არ ეგზნოთ თავი რომ არ არიან საქართველოს მოქალაქეები და თბილისის მოქალაქეები ანუ ჭკვიანურად დიპლომატიურად მოიქცა და არაბული ენაც იცოდნენ როგორც ჩანს დემეტრემაც შედიოდნენ იმაში მეჩეთში და იმათაც კი საღვთისმეტყველო პაექრობაში შედიოდნენ 400 წელი ისედაც იმათ ხელში იყო და ამიტომ არა ქართული რო იყო კი დაიპყრო და ქართული გახადა მაგრამ არ მოიქცა ესე იგი როგორც დიქტატორი არამედ პირიქით ეცა და დღეს რო ვიტყვით ინტეგრაცია მოეხდინა იმ მოსახლეობის რომელიც დარჩა მოსახლეობის გარდა ქართველებისა ვინც იყვნენ თქვათ და აკრძალა ისიც რომ თქვათ შეურაცხყოფელი რაღაცა თქვათ ზღორის დაკვრა მუსულმანებისთვის არ მომხდარიყო თბილისში სადაც ისინი ცხოვრობდნენ ეს ჭკვიანური დიპლომატიური ნაბიჯი იყო და მე აი ამეთი დავამთავროთ რომ რა ტიტულატურა მიიღო დავითმა და შემდეგ გააგრძელეს ქართველმა მეფემა აი ამ ტიტულატურით. იმიტომ რომ მეფის ტიტულატურა სიმბოლურია და ხშირად ასახავს რეალობას. და საქართველოს შემთხვევაში, როცა უკვე ნიკოფსიდან დარუბანდამდე მართლაც გადაიჭიმა საზღვარი, ნამდვილად რეალური სიტუაციის ასახვა იყო. მისი ტიტულატურა ასეთი იყო. ნუ მანამდეც შეიქმნა ეს დავით ისა ბაგრატ მესამის დროს და ბაგრატ მეოთხის დროს, მაგრამ ეხლა კიდე მიემატა ისინი ტერიტორიების მიხედვით და მას ეწოდებოდა მეფე აფხაზთა, ანუ დასავლეთ საქართველოს. აფხაზთა ეხლა დღევანდელი აფხაზეთი კი არ არის, კაცო, მთელ დასავლეთ საქართველოს ეწევებოდა აფხაზეთი და ეს ტრადიციულად ასე იყო. აფხაზეთ დღევანდელ აფხაზეთიანად. იმიანად, რა თქმა უნდა, მაგრამ მთელი დასავლეთ საქართველოს იყო. ამ ტერმინით დარჩა, იმიტომ რომ იგივე ქართულად მიაჩნდათ ეს არავის არ ეუცხოებოდა ეს სახელი. ესე იგი და ესე იგი მეფე აფხაზთა, ქართველთა, ქართველთაში იგულისხმებოდა ქართლი და მესხეთი. კახთა და რანთა, ნუ რანში იგულისხმებოდა ჰერეთი და ნუ კახეთი. აი რაც შემოიერთა. მერე ამის გარდა სომეხთა, იმიტომ რომ ლორეს სამთავროს შემოიერთა. შარვანშა, ანუ ესე იგი 23 წელს რო აიღო 23-24 წელს ერთხელ კიდევ ილაშქრა შარვანი შარვანში ილაშქრა და დემეტრემაც და მანას და ესე იგი შარვანშა ანუ შარვანის მეფე და შაჰანშა შაჰანშა ნიშნავს ანისის სომხურის სამეფოს მეფეებს ერთვათ აი ესეთი ტერმინი ქონდა
შაჰანშა, ხო და ასე იგი აი ეს შაჰანშა და ეს შარვანშა სწორედ მის დროს დაემატა ტიტულატურას და ეს იყო რეალობის ამსახველი, აი მთელი ფაქტურად ცენტრალური კავკასიის ტერიტორია. Და ნუ აი დატოვა ისიც იქ და ამითი დავამთავროთ, რომ შამახაში დატოვა სიმონ ბედიელი, უკვე ამ დროს ბედიელ ალავერდელი, ვინ არის? ეს არის გიორგი, გარდაცვლილი გიორგი ჭონდიდელის დისშვილი. Da iz datova ik sakmis gamgebelat da nu anisits kide eset ro ar vaxsemat a sheileba somkhuri samepo anisi romelits 60 tselze meti iqo somkh esa turkebis khelshi ik stkhoves aniseleba chavida aigo es uzarmazari khalakia es dgesats kido nakhot turketshi pidapir gadis ik arpa chai imise igi sadats ერთ მხარეს სომხეთია დღევანდელი და მეორე მხარეს ეს ანისი, სადაც ქართული წარწერებიც არის და ესე იგი ძალიან ესეთი დიდი და ძლიერი უზარმაზარი კედლები ჰქონდა და აი ეს ანისი ანისში ჩაზახესო მერე დედოფალი კატრონიკი იყო იქ ვინც იყო მასში ანისში და მას ჩაძახეს საფლავში, აი გვეღიცდა და ქრისტიანობა დაგვიბრუნდა და დავითი რო შევიდა. აი ასეთი იყო ძირითადად, მე მგონი ყველაფერს მეტნაკლებად ესე იგი შევეხეთ და აი ასეთი იყო ის დავითის მოვაწეობა, რომელმაც მერე ქართველებს ძალიან დიდი ხნის მანძილზე გაჰყვათ როგორც მანათობელი ვარსკვლავი, მისი სახელი და ეს თვითონ სახელი აღმაშენებელი, რომელიც ზუსტად ვერც კი ითარგმნება, როცა თარგმნიან და არც ინგლისურად builder არ არის აღმაშენებელი და არც traitor არ არის რუსულად აღმაშენებელი. ისეთი ტერმინოლოგია ქართული, რომ სულ სხვანაირი. აღმაშენებელი და აი ასე დავამთავროთ აღმაშენებელზე საუბარი, თუმცა ახლა ალბათ უნდა დოკუმენტური ფილმი ნახოთ ამ ეპოქასთან დაკავშირებით. ორიოზის ტექნიკის მაშინებლის ხვაწლფას დაუძებელია საქართველოს ბუნებრივია და არა მარტო ქართველთა და საქართველოსი, არამედ მთელი კავკასიისათვის ეს იყო ადამიანის საოცარი თვისებების ძალიან გონიერი, ძალიან პრაქტიკოსი და მე ვიტყოდი, რომ მისი მოღვაწეობა მარტო ისტორიულ ასპექტში არ უნდა იყოს შესწავლილი, არამედ ეს უნდა იყოს სახელმძღვანელო წიგნი ქვეყნის მართველებისათვის, რომლებმაც უნდა გაითვალისწინონ თუ როგორ უნდა გაატარონ ქვეყანა და რა რეფორმები უნდა გაატარონ და რა მსხვერპლი უნდა გაიღონ იმისათვის, რომ ქვეყანა და აი დიახ ჩვენ აი ვთქვით აღმაშენებლობა არნიშნავს შენობების და გზების რა თქმა უნდა ეს არის ქვეყნის აღმაშენებლობას ყველანაირად და ყველა ასპექტში ქვეყნის და თან როგორი დიპლომატი იყო, როგორი აი იგივე აი რომ დავასახელეთ, რომ ესე იგი რომ ინტეგრაცია მომხდარიყო, ხო და გაბრაზებული ბძოდა იმ ხელა ბძოლები გადაიტანა, რომ ესე იგი ეს ქარქაში ხმალს ვერ ჩააგებდა ხოლმე, რომ ესე იგი დაღვარწნილი იყო, რომ ესე იგი უარყო ხმალმა ისა ქარქაში, ანუ იმდენი ბძოლები ჰქონდა აი მუსულმანებთან გადატანილი და სხვადასხვა მტერთან და ამის მერე მაინც შეეძლო მათი შეწყნარება, როცა უკვე გახდნენ ისინი საქართველოს მოქალაქეები, ასე ვთქვა, თბილისის მოქალაქეები და ეს არის დიდი დიპლომატიის და ნუ ამავე დროს მორწმუნე და ძალიან კარგად ცოდნე ბიბლიის სახარების კერძოდ და კი თან ქონდა სულ და ხო და აი ამ სახარებას კითხულობდა და 22-ჯერ ქონია უკვე წაკითხული. ქონდათ ის რომ ბავშვები გაუშვა 40 მოსწავლე რო გაუშვა სასწავლებლად. ხო ეს ხო კიდე ამით რომ საზღვარგარეთ გაუშვა და მე ამას გარდა იქ ეს ხო წირავდა უზარმაზარ თანხებს იმ ქართულ მონასტრებს ყველგან იერუსალიმში ათონზე და შამთაზე თუ სხვაგან სადაც კი იყვნენ ქართულ სამანეები და ესეც რა თქმა უნდა ნუ ეს წესი იყო და ნუ ასევე ის რომ მოსახლეობაში უზარმაზარ ატანდა ფულს თავის ხალხს რო დაერიგებინათ. ნუ ეს იყო ჩვეულებრივი შუა ესე იგი საუკუნეების მეფეს უნდა გაეცა ფული და უპოვართათვის დაერიგებინა, მაგრამ მასაც სპეციალურად არის ამაზე. ეხლა ალბათ ჯობია ბავშვებისთვის სწორედ ამიტომ გაუსვით ხაზი ამას, რომ აი აღმაშენებელი რას ნიშნავს საზღვარგარეთ ყოფი ბავშვებისთვის, თარგმანის შესაბამისად ცოტა უფრო გაურკვეველია და
ამათი შეიძლება ჩვეულებრივმა მოსწავლემ იფიქროს, რომ აღმაშენებელი ნიშნავს იმას, რომ ბოლოს ააშენა უამრავი ეკლესია, მონასტერი, ქვეყანა მოაწესრიგა. არა ბავშვებო, ეს არის ქვეყნის სულიერი ფიზიკური, ეკონომიკური, პოლიტიკური გაძლიერებისათვის. მას სწორედ ამიტომ ეწოდა ასეთი აღმაშენებელი, ხო არიყო ის არა დავით მეოთხე. აი სწორედ იმიტომ, რომ მისი ღვაწლი უდიდესია და ფასდაუდებელია ამ ადამიანის არსებობა საქართველოს ისტორიაში. ეხლა ძალიან